მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება. აი ეს ძალიან პოზიტიური, ძალიან ძვირფასი, ოქროს ფერებში, ხიარულ ფერებში ტარო. Ასე თემაზე, თქვენი სივრცე, რომელ სივრცეშიც იმყოფებით, გარემოცვა, ის სივრცე, ის სიტუაცია, ის ატმოსფერო, ის გარემო. Ვნახოთ, აი ეს ყველაფერი როგორ არის თქვენთან მიმართებაში. Რამდენად მოაქვთ სიკეთე, რამდენად პოზიტიური ეს ენერგოინფორმაციული ველი თქვენს ირგვლივ და ვნახოთ, აბა თქვენი წარმატება პირდაპირ პროპორციულია. Ეს ხო იცით თქვენ, პირდაპირ პროპორციულია ადამიანის წარმატება აი იმ ენერგეტიკაზე, რაც არის ადამიანის ირგვლივ. Ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენს ენერგოინფორმაციულ ველს, თქვენს ირგვლივ იმ სიტუაციას, იმ გარემოს. Როგორ ხედავს? Როგორ ხედავს? Ჯერ პირველ რიგში შევეკითხოთ, როგორ ხედავთ თქვენ? Ნახოთ, აბა როგორ ხედავთ თქვენ? Ჩვენ ცხოვრებაში დგას ახლა ისეთი მომენტი, როცა სამყაროს წინაშე რაღაც პასუხი უნდა გასცეთ, რაღაცა შეკითხვებს. Რაღაცის გამო თითქოს პასუხი უნდა აგოთ. Თქვენი ნაბიჯების გამო, თქვენი მოქმედების გამო, თქვენი სიტუაციების გამო, რომელიც შექმენით თქვენ, რომელიც შეუქმენით თქვენ სხვა ადამიანებს. Ამ ყველაფრისთვის თქვენ უნდა აგოთ პასუხი. Და პასუხისგება კი პირდაპირ დაკავშირებულია იმ განსაცდელებთან, რომელიც ხდება ახლა კარმულად, კარმულ დონეზე თქვენ ცხოვრებაში. Ეს კარმული, ასე ვთქვათ, სასჯელი თუ რაც ქვია, აისახება თქვენს პირად ურთიერთობაზე. Აი ნახეთ, თქვენს პირად ურთიერთობაზე, ორი ადამიანის ურთიერთობა. Აქ თითქოს რაღაცნაირ სამყაროს უჭირავს ეს რაღაც, აი ესეთი ლენტებით თუ რაღაც ყავარჯნებით. Არ არის ეს ჯანსაღი ურთიერთობა, არ არის ეს ჯანმრთელი ურთიერთობა და ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ დაუშვათ აი ამ ურთიერთობაში თქვენ იქნებით და იქნებით ძალიან ბევრი წელი ასე სიამტკბილობაში და დიდ სიყვარულში. Ვნახოთ, აბა რა ხდება ერთი ამ ურთიერთობაში, ვნახოთ. Ეს არის. Აჰა, ფორტუნა მოვიდა და 10-იანის მონეტები. Ფორტუნა და 10-იანის მონეტები. Მე ვფიქრობ, რომ ეს ეხება უფრო დაოჯახებულ ან და ისეთ წყვილს, რომელიც ძალიან სერიოზულად არიან ერთმანეთთან. Ძალიან სერიოზულად, უკვე წლების მანძილზე. Ან და შეიძლება დაოჯახებული იყვნენ. Აქ ჩანს რაღაც ემოციური გარღვევა. Შეიძლება ითქვას რაღაც წყალქვეშა დინებები. Რაღაცა თავისას ძალიან ცუდ რაღაცებს აკეთებენ, ხო? აი წყალქვეშა დინებები. Შეიძლება მოშორნე ადამიანებიც იყვნენ. Მოშორნე ადამიანები ძალიან ცუდ ენერგიებს აგზავნიან და ასხივებენ. Ძალიან. Თქვენი ურთიერთობა თავდაპირველად დაიწყო ძალიან ლამაზად, ძალიან შესანიშნავი ურთიერთობა იყო. Თქვენი სიყვარული, თქვენი ურთიერთობა ბევრისთვის იყო თვალის მომჭრელი და ბევრი ადამიანი აღივსო ჟურით. Ვის არ უნდა სიყვარული, ვის არ უნდა ასეთ ურთიერთობაში ყოფნა, ხო? Თქვენი პარტნიორი თქვენს მიმართ პატივისცემით, სიყვარულით იყო. Მაგრამ დღეს რა ხდება? Დღეს რა ხდება? აბა ნახოთ, ფორტუნა, რომელიც თავიდან წაღმატრიალებდა, ეხლა თითქოს უკუღმა დატრიალდა. Რატომ? Რამ გამოიწვია ეს? ემოციური გარღვევა ჩანს. Ყველაფერი ხდება კანონზომიერად თქვენ ცხოვრებაში, რაღაცის და ვიღაცის გამო. Აბა ნახოთ, ერთი ის ვიღაცა, ვის გამოც ხდება ეს წყალქვეშა დინებები, ნახოთ, ის ვიღაცა. Ვინ არის ეს? Პიროვნება. Ამოვიდა მამრობითის გესის წარმომადგენელი, რომელიც ცოტა არ იყოს ემოციურად არის განწყობილი და ვერ გადაუწყვეტია როგორ მოიქცეს ამ სიტუაციაში. Როგორ მოიქცეს? Ორი ვარიანტი აქვს. Არცერთი ვარიანტი არ აწყობს და ვერცერთი ვარიანტი ვერ აბედნიერებს მას თითქოს. Შეიძლება ამ ურთიერთობიდან გასვლა უნდა. Აბა ვნახოთ. Გასვლა უნდა. Მესამე პიროვნება ამოვიდა, აი კვერთხების დედოფალის სახით. კვერთხების დედოფლის სახით ეს ადამიანი ერთგვარი
ასე ვთქვათ, იცით როგორი ქალია, შეიძლება მაგიაზედაც არ დაიხიოს უკან, მაგიის გაკეთებაზე რაღაც აი ესეთი ქალი ჩანს. ალბათ ხვდებით, მაგიის გაკეთება, რომელიც მიმართული არის თქვენს ოჯახზე, თქვენს ურთიერთობაზე და კონკრეტულად აი ამ პიროვნების მიმართ. Ვისაც ენიშნება ახლა ეს სიტუაცია, ეს ხომ საჯარო გაშლა. Საჯარო გაშლა, ეს ხომ პერსონალური არ არის, ყველაზე არ იშლება ეს, ყველასთვის არ იქნება ეს, ეს არის საჯარო გაშლა. Ვნახოთ აბათ თქვენ სად ჩანხართ აი აქ. Თქვენ სად ჩანხართ აქ, თქვენი ემოციები ჩანს, თქვენი ემოციები და სხვადასხვაჯერ ფიქრობთ როგორ მოიქცეთ ამ სიტუაციაში, როგორ უშველით ამ ურთიერთობას. Minda gitrat rom es aris, ese git kven gadihart im periods, rotsa rogorc gitkharit, es aris pasukhis gebis periodi. Pasukhs itkhovs samqaro tkvengan gesmit, ragats ragatsebis gamo. Abav nakhot shevekitkhot ese git kvens irgulev adamianebs, rogor khedavs, taro rogor khedavs kven irgulev adamianebs. Adamianebi tkven gagvirdebat. Zustat ai smoșorni adamienebi, romlebit zalien uheșat ceaerimnen, tavianti energie bit, tavianti moșorni energie bit, amurtier tobis, alan lairat, avela perigag epes, energeticul doneze, rom, kvenșoris, urtier toba gaipuge binat. Fnahot, gagver de bienes adamienebi, da concretul la taba romeli adamienis gan modis, ai șuri, fnahot, kalia tuk atsia, fnahot. Ai თქვენი ურთიერთობა გამოვიდა, ai ლამაზი ურთიერთობა და ნახოთ ქალია თუ კაცია. Ქალი. Ქალი ამოვიდა, ნახეთ, ai ქალბატონი ამოვიდა, რომელიც ემოციურად არის თასების დედოფალი, რომელიც ემოციურად არის განწყობილი ამ თქვენი ურთიერთობის მიმართ. Ai თქვენი ურთიერთობა ძალიან ამწარებს, ცრემლებს გვრის მას. Ეს როგორც ეტყობა შეყვარებული ქალბატონია და უყვარს თქვენი პარტნიორი, ნუ სხვა რა უნდა ვთქვა, აბა. Აბა ვნახოთ ერთი, რამდენად მიაღწევს ეს ადამიანი თავის ჩანაფიქრს. Რამდენად მიაღწევს. ყველაფერს აკეთებს. ყველაფერს. Ისევ ამოვიდა ფორტუნა. Ფორტუნა, აბა ვნახოთ, საით დატრიალდება თქვენ ცხოვრებაში ფორტუნა. Ხმლების კვერთხები ამ ისა კვერთხების ტუზი ამოვიდა და ნახეთ რა ხდება თქვენ ეს მიიღეთ როგორც რჩევა თქვენი მოთმინებით შეინარჩუნებთ ამ ურთიერთობას იქნება უსიამოვნებები იქნება ჩხუბი მაგრამ თქვენი მოთმინებით გაიმარჯვებთ Martalia იქნება ძალიან ისეთი ემოციური სიტუაციები, ემოციური განწყობა, ტირილი, ცრემლები და ფიქრობთ რა დავაშავე. Კი, მაგრამ ეს სიტუაცია ჩაივლის. Ხმლების ცხრიანი. Ეს სიტუაცია დასრულდება და ჩანს მერე გამონათება. Ცხრიანის ხმლებია. Გამონათებას როგორ ხედავთ? Გამონათებას როგორ ხედავთ? Ნახეთ. Ექვსიანის თასები. Წარსულში გადადის ეს ყველაფერი. Როგორ კარგად აეწყო შინაარს ინფორმაცია. Წარსულში გადადის ეს ყველაფერი ცრემლები, ეს ყველაფერი კოშმარული სიტუაცია და არ ინერვიულოთ. Თქვენ ჩანხართ როგორც გამარჯვებული იმპერატორი ქალი. Მოთმინებით თქვენ მოიგებთ შემოკარგო. Ტარო გირჩევთ რომ თქვენ მოითმინოთ და თქვენ მოიგებთ ამ სიტუაციაში. Თქვენ იქნებით შეუდარებელი ქალი თქვენი პარტნიორისთვის. Brzeni, ჭკვიანი და უფრო მეტად დაფასებული მის თვალში. Ვნახოთ აბა კიდევ. Ვნახოთ როგორ ხედავთ. Ვნახოთ როგორ ხედავთ კიდე დანარჩენ სიტუაციებში, როგორ ხედავთ თქვენ. Მარტო პირადი ურთიერთობა რომ არ არის. Თქვენ როგორ ხედავთ დანარჩენ სიტუაციებში და თქვენი გარემოცვა, ის გარემო, ის ატმოსფერო, ის სიტუაციები, სადაც თქვენ იმყოფებით. Როგორ ჩანს ეს გარემო თქვენთან მიმართებაში გარემო მინდა გითხრათ რომ გარემო არ მომწონს სადაც თქვენ იმყოფებით ეს გარემო არის შესაცვლელი
ეს გარემო მოქმედებს თქვენს ემოციურ სისტემაზე, თქვენს ნერვებზე. Აი, ენერგეტიკული თვალსაზრისით ეს გარემო უნდა შეიცვალოთ. Აქ ამოვიდა კოშკი, ამოვიდა აი ეს კიდევ სამართლიანობის არგანი. Სამართლიანობის არგანი ეს არის სიტუაცია, როცა რაღაცა უნდა შეიცვალოს თქვენს ცხოვრებაში, სხვანაირად არ შეიძლება. Სამართალმა პური უნდა ჭამოს. Când gai marjot, imitor a camodis atianis monetebi, ai scola peris, sudi ragacebi, garemos șețulit, garemos șețulit, ceițul bat queni opat, queni tchovreba, și s-a bamisat, ai es usiamone bagadadis arsul și, deși modis uprometis sinatle, quentan. Racehe bat queni pirovne bat, queni partniori. Შეიცვლება ყველაფერი საწინააღმდეგოდ, იმდენად რომ ეხლა ის დაგიწყებთ ხვეწნას მომავალში, მაგრამ თქვენთვის ეს უკვე იქნება სულ ერთი, უკვე თქვენზე იქნება დამოკიდებული მას მიიღებთ თუ არა. Აი ესეთი სიტუაცია ჩანს თქვენთვის სამომავლოდ. Თქვენ ჩანხართ ყველაზე და ყველაფერზე მაღლამდგომი, გამაცებული. Da, agretve răgoriții, rom, sakutar, șestomepsac, rom, analizept, gesmit, a iseti situație, psgamoivlit. A iasi ce mă cargebo, dalin sa interesu informația i-o, gaicela tkendu sađarot, aro, didi madlo baromic, avit ce mtanerta, didi madlo baromis, mineta mic uret bolomde, vins, gamoic eret, aro sarhi, didi madlo batkend, vizat gamoic ereliga, tkend, didi madlo ba, da vins hart stumris statuzi ce mă sulebi, tkend, didi madlo ba, vins mismendit, da mic uretit. Ehoge vins, moi sureps, personalura, aro zgașlas, matvis. Așa că așa ne putem să telefonis numărul 5-3-3, 5-7-7, 3-4-3, vimeureb 5-3-3, 5-7-7, 3-4-3. Da, mire, cât WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, s-a dat gnebav, da, mire, cât dami mesijet, da, tot 4 saati, da, gavșalot, da, arot, kventuiz, tkveni ve chartulobit, tkveni ve shekitvebit, tkveni ve shemutavazebuli temebit, da, chavekitvot taros, chavedziot, და გაიგეთ ინფორმაციები თქვენ შეკითხვებზე. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, დამშვიდებული, გაწონასწორებულიც და შეიარაღებულიც. Აი ასე, ასე გვეხმარება ტარო ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში ქვეცნობიერის დონეზე. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.